ოზურგეთში ხვალისთვის დაგეგმილი აქციისთვის რაიონის გამგეობამ ქართულ, ოცნებას თეატრალური მოედანი გამოუყო აღნიშნულ მოედანზე ამჟამად სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. კოალიცია აქციისთვის უფრო დიდ მოედანს ითხოვდა, თუმცა საბოლოო შეთანხმებით აქცია მაინც თეატრალურ მოედანზე გაიმართება. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. ოზურგეთის გამგეობამ ქართულ ოცნებას 17 ივნის დაგეგმილი აქციისთვის თეატრალური მოედანი გამოუყო. აქციისთვის დათმობილ მოედანზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. კოალიცია კი უფრო დიდი ფართობის მოედანს ითხოვდა, რომელიც გამგეობის წინ მდებარეობს. თუმცა თვითმმართველობისა და კოალიციის წევრების მოლაპარაკების შედეგად გადაწყდა, რომ მიტინგი მაინც თეატრალურ მოედანზე ჩატარებულიყო. მიქრო სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, მოედნის ნახევარი ფაქტიურად სარემონტო სამუშაოებს მოცული, იქვე მდებარეობს იუსტიციის შენობა, სადღაც სადაც კანონით მანიფესტაციისა და შეკრებების შესახებ გარკვეული შეზღუდვები არსებობს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი გია ქარცევაძე განმარტავს, რომ აქციის ორგანიზატორებს მხოლოდ გაფრთხილების ვალდებულება აქვთ, თუ როდის და სად ჩაატარებენ მიტინგს. გამგეობის მიერ შემოსაზღვრული ტერიტორიის შეთავაზება კი მას უსაფუძვლოდ მიაჩნია. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი პირობა მაქვს, რაც არის რეალური და ადეკვატური, არის ის, რომ პროკურატურა შენობას არ მოახლოვდეს. სხვა დარჩენილი სხვა საზღვრები არ შეიძლება მოქმედ კანონმდებლობას. თუ აქციის მონაწილე აღემატება 20,000, შეუძლიათ გაეშვნენ პარამეტრებს, ოღონდ არა პროკურატურის შენობის მიმართულებას. საკმარისი იქნება თუ არა მომიტინგეებისთვის ოზურგეთის ცენტრში გამოყოფილი ტერიტორია 17 ივნის გამოჩნდება. ორგანიზატორები აქციაზე 15,000-ამდე მხარდამჭერს ელოდებიან.